ჩვენი შემდეგი სტუმრები და მე მინდა პატარა შესავალი გავაკეთო. ფილარმონიაში უცბად გამოჩნდა ორი ადამიანი, ქალბატონი და ბატონი, რომელმაც იმღერა შესანიშნავი სიმღერა. Da, მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ქალბატონ ერნე ციფურიას, რომ ეს ორი არაჩვეულებრივი ადამიანი ამღერა და ჩვენი შემდეგი სტუმრები. Dizaineri, compania Marigoldis, ხელმძღვანელი Tamar Nadiradze, და მწერალი კინო მსახიობი ბატონი გივი სიხარულიძე. Დაგველოდეთ. Აი, შემთხვევა მე მგონი მართლა. Avrudi, zi, faso, telema, urebrebo, e sati mhiarulebi, bednierebi, padnogivi. Bodi, tkven gan David, sep, madlova mi da rogit, hrat, i mistui srom, tkven specialurat, čuentui, čajicui, da mobrzandit, me mi da, zi, faso, telema, urebrebo, git, hrat, rom, kalotoni, tamari, da, batoni, givi, a e set, pormaši, gamovidnen, batumši, teatrši, da, tkovero, mosulipnen, e se da, i se ca uksnat, je, da, to gamovid, e set, pormaši, o, სამხედროების ფლოტილის დრე იყო ჩვენი ფლოტის. და დიდი ზეიმი ჩატარდა, აი გია კარბელაშვილი რა ულამაზესი კაცი მინისტრის მოადგილე, ის ატარებდა და ჩვენი პრეზიდენტი და იმ დღისთვის ესე იგი გამოვდოდით კონცერტზე მე და მარი და გადავწყვიტე რომ კაპიტის ფორმაში იგივე თამარ ნადირაძე. ხო, თამარ ნადირაძე, მარი გოგი და რომ გამოვედით, რომ გამოვედით. არა, ხა რატო ჩავით ეს შემიკე რადა ჩემო მეგობარმა. და დაბადების დღეზე მეცა ჩემი და მე ისე მოხდა რომ დაბადების დღის სურათი წაიღო ჩემო ძმაკაცმა იტალიაში ცხოვრობს ბიჭო და რეჟისტორი დაინტერესდა ჩემით და ჩავედი უკვე მქონდა ის რა ქვია გადაღებები სინჯები და შეიძლება გემის კაპიტნის როლში გადამიღონ და უკვე რა სხვა ფორმა შემიკერეს და აი იმ ფორმით გამოვდი ბავშვები გავახარე ბავშვი ხო ხონდა ერთი შესწორება ხო მე საკონცერტო სპეციალური ფორმა მაქვს სპეციალური კაბა რომელიც ძალიან უხდება ამ ფორმას რო დღეს ის კაბა სტუდიაში არ დაეწერება მე მოგესალმოთ მადლობა მობრძანებისათვის და მადლობა თქვენ მოწვევით ვერ ვიტყვით რომ თქვენ ხართ პროფესიონალი მომღერლები მაგრამ თქვენ დაიწყეთ სიმღერა მე მიმას ამებინებ ჩემი გივი სიხარული სანამ სანამ მოგესალმები შენა მე მინდა გითხრა ჩე რო გიყურე ფიქრობ რომ ერთ-ერთი ყველაზე სექსუალური ქალბატონი ხარ ეს პლანეტაზე. ეს პლანეტაზე. გიორგი მაგდალენა მოკლედ ჩვენ ისტორიას მე და ბატონი გივი სიმღერა შედგა. ამის სიძლიერეს მადლობელი უნდა ვიყოთ ქალბატონ ერნე ციფურიასი, რომელმაც გადაგიწყვიტა და გთხოვა რომ ბავშვებთან პირველი ივნისის იყო ღონისძიება საერთაშორისო დღეს სამიწვილი და ძალიან გთხოვა რომ თუ შეიძლება მოდი აი ესეთი სურპრიზი გვინდა გავაკეთოთ და სწორედ ქალბატონი ერნა და ბავშვები დიდი სიყვარულის გამო შედგა ჩვენი ეს დუეტი. და მომავალში აპირებ თუ არა კიდევ შეიძლება. აი ახლა, ახლა ესე სამი მომღერალი შეხედათ ეს. ახლა მე გამომდინარე. ახლა წერე. პატარა ფიქით რომ მომღერალი. მოგესწრება თუ რეპირო ვიმღერე შენც იყავი მაშინ. კი. მას მე ის იმაში პირველი ადგილი ავიღეთ, მე ეს კაკულია. რეპი მე კიდე ფექსინატა შევაკვირდეთ მე და ეცენი კაკულია იმაში რა ქვია რუსავიორზე. ეხლა ჩემს მარი გოლთან ერთად ვიმღერე სიმღერა და ეხლა ყველა უნდა ზეგმაქ ჩაწერა. იგივე თამარ ნადე. ყველაზე გაჩერდა. ქალბატონ თამარ, აუცილებლად უნდა გითხოთ, ხო არ გაგიგებათ ეს პროცესი და ხო არ აპირებთ მომავალში? კი, იგივე მინდა თქვა, იმიტომ რომ ჩვენი ეს შემოქმედებით ერთად შედგა ჩვენი სიმღერა. თქვენც მაშინ პირველად იმღერეთ პირველად. რა უნდა ეს მომღერო და ეს უკიეში? ვიმიგეს ამგენოცი ბავში მინდა და გამიგე. ჩემი ბატა გიორგი შენა მოიწია იმღერეთ ბათუმში ამოიწია რაღაც სამი მომღერალი დავსვათ ერთად ერთად ჩვენი სტუმრები არის სამი ფილარმონიაში უკვე იმღერეთ ფილარმონიაში საქართველოს დაბაში იმღერეთ ბათუმის თეატრში ეხლა მღერი ვარ თან და მე კიდევ ისეთ მე და ჩემი მარი გოლდი ახალ სიმღერას სიმღერას ქვია ვაი თქვენს ბატონ არა ჩვენ მივდივართ მოდულში შენკენ იყურებოდა გეხეთები თქვი ვინ არიან ესენი ბიონსე ბიონსე გია იყოს რა ვიცი ვინ თქვა ჯეიზი იყოს არა ჯეიზი თქვენ ხართ რეიზი მე ვარ ეს არის პეიზი ჯეიზი პეიზი და Modern Talking Clouds. კი არის Modern Talking-ის ერთ-ერთი წევრი. ხო და ეხლა ჩავიდე. მე არ ვიცი რომელი ეგ და ეხლა ცუცაბობ, ხო? არა, შავ. მაგრამ მაგარი ჯგუფი იყო რომელი. კი. ვიდახი დავაშკაცა და არ ჯერა.
მაყურებელი ყავსო ეს ეს რამინა მე უღერი ვარ ამასთან ერთად და ნუბური ამათაფეთ მაგრამ არა ცოტა ნუბური ამათაფეთ ვეგა სკმარმა შეუწრო ორი ამისთან დაბრი და იარა არა მაჩი ვანიცი ბატონი ეს აფსმენდა იბაზა მერე მიიყვნა ეხა რო ეს ხარჭაცა პირიქით იმასულა გეხატა ბატონი ფედი გუნდა პრიმერ გაგუღებს და ქმარს ეგონა რაღაცა ფედი იუმორი მთელმა საქართველოს ისმის იყოს ქვეყანა. აა, მადლობა. რა დეჟავიოა? კოტე ხოცხავა. დიდი მადლობა ჩეობა. მე მითხა მეგობრებო, აი რო ვანო ციტაზე შეკეთ მეუმართო. ეს მის ანბანი მსისა და ბარის და ის ის სულში ოქროს პოვნელად კაცი რომელიც თვითონვე არის ქეყვად, სიმღერად, ლექსით, ნოველად. კარბონ მარი ნადირ ოღლისთან ნადირ ოღლი არ შეიძლება ბაჭონის ეს არის წარმოშობი თურქია ამისი ბაბუის мама იყო აკადე ებრაელი ვიყავი გოლდენ მეიერს მეძა გოლდენ ადრე გოლდენ მეიერი იყო აი რა არის შენთვის მაგალითად ეს სიმღერა რო შეასრულე ეს ხომ არა უბრალოდ შესრულება რაღაცა მაინც არის შინაგანა არა შინაგანა და რაღაც სასიამოვნო აიცით მე სიამოვნა ხომ არ გიფიქრე კიდე მორიგი სიმღერა ჩაწერა და მოუსმენ, იმიტომ რომ შეიძლება იქნება. შეიძლება მერე მე შენ მოგიწევ რადიოში, მართალია ეს არ ამას. მაგრამ იქ გამღერები სიმღერას, რომელიც სიმღერე აი ზეც უძია ფიქა პატარა ბავშვი ამაზე. მოყევით კიდე კიდე. მე დასვე ბავშვი ვიღაც ლამაზი ბავშვი ზეც უძია ღერი ჯარ ბავშვი ამაზე. მე ვიქნი რომ ბავშვი ვიქნი რა ლამაზი ბავშვია თო ახალი ის გამოჩენილა ეკრანზე მეთქი იმაზე ესტრადაზე. და გია არა აი პატარა გენი ვა გავიჯი რა არ მოველოდი და მე რა ამან მივიდა თავის კაბა გადააფარა თავი აი დაიწყო რო არავის არ დაედა ორიოდე წუთით ნუ გივის იუმორი მთელად საქართველოს მიწის და ორიოდე სიტყვით მადლობა მოგახსენეთ მოწვევისთვის მადლობა გადაუხადო ვაღი აზარაშოს ამ ლამაზი სიმღერის იმიტომ რაღაცა მოვიხდინათ ეს სიმღერა და ტელემაყურებლებსაც მადლობა იმ ხალხს რომელმაც გვერდში და ვიდგან მოგვიწონა გაგვათამამა თავისი კომპლიმენტებით და შეფასებები ნუ იქნებია. აი ლადო ათანაძე დავწერე მე ხა წიგნი და ძალიან მეყვარს ლადო თავის ულამაზესი მეუღლე მანანა ჩიკოვანი და ერთხელაც მაგარი ჩაურთე ეს. აი შვილიშვილს ვიცავ მე გეკლა იყვისო. აქედა გადაეთე წიგ ჩაბარტყავს და აი ესეთი რამე ხა შვილიშვილს ვიცავ. აი საოცრად შენი ტემპრი უხდება ამ სიმღერაზე ეს გოგონა მგელის საოცრად კარგი. მაშინ დროა მოდი და მე ერთი რამ მინდა კიდევ თქვა, არ თქვა, აი ჩვენი ბათუმში როდესაც ჰქონდა კონცერტი, გიაქ ჩვენთან იყო, მაშინ იყვან კულტურის სამინისტროდან ძალიან ბევრი და ბატონ გივის, აი ამ
როდესაც მოусმინეს ნახე ძალიან მოიწონა საკმონდა წინა სიმღერების და 19-ში უკეთებენ საბილეო საღამოს ძალიან დიდი ზეიმი იქნება ბაქოში მე აუცილებლად მიგდივარ მე ერთადერთად მომიღავ და მოყავს ეს კრასავიცა ეს Dorian Gray-ის პორტრეტთან ერთად. და გიას მიდეითო შენ გეხარ რომ არა იმას მოდერტონის ოუსს არამედ ჯორჯ მაიკს გავს და რაღაც ის გავს. ბაქოლა გავს ჯორჯ მაიკს. რო ყდებოდა დამიმარა ჯორჯ მაიკს. გიას მიმიხედეო. შეგია მუსიკა ჩავთო და მიმდერე და მოგვაქონები, ქონები. ქონებაც აღარ აქვს მას. მუსიკა თუ შეიძლება სტუდიაში. და და მოიწინეს თემა ჩქარა ჩამოწება ბინდი ხდება ყველაფერი ხდება ხდება ერთგულების ბიჭი ხდება ყველაფერი ხდება ირგვლივ ხავსია და მტვერი მაგრამ სიყვარული რჩება და ის სიყვარული მღე ვინეს ლევმა ყველამ დავივიწყა თითქმი ქრება ყველაფერი ქრება მიდის ყველაფერი მიდის ქრება ყველაფერი ქრება ქნება ვარდისფერი დოტი მაგრამ საძაული ხდება და კლავ გაზაფხული მოხრილი გივისი ხარული ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან უღრმესი მადლობა თქვენ ამ სიმღერის არა მე მინდა უკაცრავად მე მინდა მე არ მომისმენა ეს სიმღერა მე მინდა თქვა ეს რომ მართლაც თვითონ სიმღერა არის ისეთი არაჩვეულებრი ისეთი კარგი და თქვენც აი არაჩვეულებრი მადლობა ძალიან კარგი შეხება აი რა აი ეს მარი გოლდი ამან წამართა შემიგონა ორი კაცი ვერ იყოფენ ერთად აუცილებლად უნდა გითხრათ რომ ძალიან დიდი მადლობა კომპანია ორფს იმისთვის რომ ჩვენ სამივეს გვიშვებს ბოდრუმში კონცერტზე და ჩვენგან კონცერტზე გვიშვებენ და გია ჩემი თამრიკო
სახელად ჩემი სახრავა პირიცი და მე ვიქნებით ბობრუმში დიდ კონცერტში. ბატონო გივი, ო ერთი სიტყვა მინდა თქვა, რომ ეს ორი ჯგუფი, რომელიც გუშინ ვახსენეთ, რომელიც არმენ ჯოხაძე ძალიან დაეხმარა და ზოგადად ხელოვანებს რომ ეხმარება, ეს ძალიან კარგი. ეს არის შენა ორი. დღეისათვის ზესუნზურა დასრულებულია, ჩვენ შევხვდებით ხომ იგივე დროს, იგივე არხზე, რა თქმა უნდა, იგივე სამეული და სხვა სტუმრებით. ნახვამდის. ნახვამდის. კიდე კაი.